ასტორმეტის თანამშრომლები პანდემიის პირობებში საგანგებო რეჟიმით მუშაობენ. სამსახურის მნიშვნელოვანი ფუნქცია დაემატა, იმას ნიშნავს, რომ COVID-19-ის დადასტურების შემთხვევაში თითოეულ მოქალაქეს შეუძლია ამ ნომერზე დარეკოს. დღესვე სამსახურმა პროფესიული დღე აღნიშნა. მინისტრის გადაწყვეტილებით ყველა თანამშრომელი მადლობის სიგელით დაჯილდოვდა. ეს ის რიცხვებია, რომელიც ყოველთვის გვახსოვს, განსაკუთრებით კი მაშინ, როცა გადაუდებელი დახმარება გვჭირდება. Იმისთვის, რომ სასწრაფო დახმარება პოლიცია ან სახანძრო სამაშველო ბრიგადა ადგილზე ოპერატიულად მივიდეს, მოქალაქეების ზარს 24 საათის განმავლობაში ასობით ოპერატორი პასუხობს. აქ მთავარი სისწრაფე და დროული რეაგირებაა. Operatörs მოეთხოვება უცხოებად სისწრაფე, უნდა შედიოდეს იმ ინიციატორის მდგომარეობაში და ასევე მოქალაქისგან მხარდაჭერა არის უმნიშვნელოვანესი ფაქტორი ჩვენთვის. Თითოეული ადამიანი, ვინც რეკავს, გაცნობიერებული უნდა ქონდეს, რომ ოპერატორის დასმულ შეკითხვებს თანმიმდევრულად უპასუხოს. ასტორმეთში წლიურად 184.000-ზე მეტი ზარი შედის, თუმცა პანდემიის დროს ამ მაჩვენებელმა 7 მილიონს მიაღწია. ზარების ეფექტური მართვისთვის ასტორმეთში ოპერატორების რაოდენობა 115%-ით გაიზარდა. საზოგადოებრივი უსაფრთხოების მართვის ცენტრის დირექტორი განმარტავს, რომ ოპერატორების სიმრავლის მიუხედავად მნიშვნელოვანია მოქალაქემ შესაბამის სამსახურში ზარი მხოლოდ მაშინ განახორციელოს, როცა ეს გადაუდებელი შემთხვევა. ნებისმიერი არამიზნობრივი ზარი გულისხმობს, რომ ამ შემთხვევაში ხდება ოპერატორის მოცდენა და ის მოქალაქებისაც რეალურად ესაჭიროება დახმარება, შესაძლოა დროულად ვერ გვიკავშირდებოდეს. ამიტომ ჩემი თხოვნა იქნება თითოეული მოქალაქისადმი, რომ გადაუდებელი დახმარების ცხელი ხაზი 112 გამოვიყენოთ მხოლოდ მიზნობრივად, მხოლოდ მაშინ, როდესაც გვესაჭიროება რეალური დახმარება. Შინაგან საქმეთა მინისტრის ვახტანგ გომელაურის ბრძანებით დღეს ყველა ოპერატორი მადლობის სიგელით დაჯილდოვდა. Შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილე გიორგი ბუთხუზი საზოგადოებრივი უსაფრთხოების მართვის ცენტრში მივიდა და ასტორმეტის თანამშრომლებს პანდემიის დროს განსაკუთრებულ რეჟიმში თავდაუზოგავად მუშაობისთვის სამსახურეობრივი მოვალეობის სანიმუშოდ შესრულებისა და საზოგადოებრივი უსაფრთხოების მართვის ცენტრის ეფექტურ მუშაობაში შეტანილი წვლილისათვის მადლობის სიგელები თავად გადასცა. 112 შინაგან საქმეთა სამინისტროს მომსახურების ერთ-ერთ მოწინავე ხაზზე დგას და დღეში დაახლოებით 10.000 მოქალაქის ზარს პასუხობს. განსაკუთრებით აღსანიშნავია პანდემიის გამწვავების პერიოდი, როდესაც 112 პასუხობდა დაახლოებით 30.000 ზარს და მიუხედავად ამისა 24 საათიან რეჟიმში კვალიფიციურ მომსახურებას უწევდა ყველა მოქალაქეს. 2009 წელს ევროკომისიამ, ევროპარლამენტმა და ევროსაბჭომ 11 თებერვალი 112-ის დღედ გამოაცხადა. 11 თებერვალს, როგორც საქართველო, ასევე მსოფლიოს 90-ზე მეტი ქვეყანა, მათ შორის ევროკავშირის წევრი სახელმწიფოები 112-ის დღეს აღნიშნავს.